მიუხედავად მიღწევებისა ჩვენს წინაშე კვლავ მრავალი გამოწვევა რჩება, ასე დაიწყო პრემიერ-მინისტრმა დღეს თავისი სიტყვა 1000 ლეულის გამოწვევის ფონდის პროგრამის პრეზენტაციაზე, რომელიც თავად გახსნა ღარიბაშვილის განმარტებით ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ბავშვთა სიღარიბის შემცირება. პრემიერის თქმით, საქართველოში 1000 ლეულის განვითარების მიზნების შესრულების პროცესმა გვიჩვენა, რომ გლობალურ ცვლილებებს, გლობალური თანამშრომლობის გარდა სჭირდება ძლიერი და გამჭვირვალე ანგარიშვალდებულების მექანიზმები. პრეზენტაციას დღეს ქორთიარდმერიოში მთავრობის წევრები, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და დიპლომატიური კორპუსის წევრები ესწრებოდნენ. ქვეყნების რიცხვს, რომლებმაც დაადასტურეს შორის რაც მოიხსენებათ, რომ ამ შეთანხმებას საქართველოს შეუერთდა როგორც საერთაშორისო საზოგადოების სრულფასოვანი წევრი. დღევანდელ სოფლიოში მიმდინარე მოვლენების ფონზე 1000 წლეულის განვითარების მიზნებმა კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა შეიძინა. ისინი ერთდროულად შევახსენებენ იმ პრივილეგიასაც და ტვირთსაც, რომელიც მსოფლიოს ყველა სამართლებრივი და ზნეობრივი უფლებების და მოვალეობების მატარებელ ხელისუფლებას აქვს. ეს არის გლობალური პასუხისმგებლობა, რომელიც სცილდება კონკრეტული ქვეყნის საზღვრებს და საქართველოს მთავრობას არა მხოლოდ საკუთარი მოქალაქეების წინაშე, არამედ საერთაშორისო საზოგადოების წინაშეც ხდის ანგარიშვალდებულს. მაგრამ 1000 წლეულის განვითარების 8 მიზანი საქართველოსთვის მარტო იმიტომ არ არის აქტუალური, რომ საქართველოს როგორც მოწინავე მსოფლიოს ნაწილი უფრო აყვავებულ, განათლებულ და უსაფრთხო გარემოს ესწრაფვის. საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის ღირსეული ცხოვრების პირობების უზრუნველყოფა, სიღარიბის დაძლევის, საყოველთაო განათლების, მეტი თანასწორობის ეფექტიანი ჯანმრთელობის სისტემის, უსაფრთხო გარემოს და გლობალური პარტნიორობის ჩამოყალიბების გზით. საქართველოს მთავრობის უმთავრესი ამოცანა. 1000 ლეულის განვითარების მიზნები პირველ რიგში ეს არის სიღარიბის დაძლევა და როგორც მრავალ ქვეყანაში საქართველოშიც ესეც აქტუალური პრობლემაა. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ რაც ალბათ კარგად არის ცნობილი დამწრე საზოგადოებისთვის, რომ ჯანდაცვა და ჯანმრთელობის მდგომარეობა და სიღარიბე ერთმანეთთან პირდაპირ კავშირშია. ავადმყოფობა იწვევს გაღარიბებას და პირიქით სიღარიბე აუარესებს ჯანმრთელობის მდგომარეობას. რა თქმა უნდა, გამოწვევა რჩება გამოწვევად და ეს არის საკითხი, რაზეც მუდმივი მუშაობა არის საჭირო ნებისმიერი ქვეყნის მთავრობისათვის. მათ შორის არც გამონაკლისი არ ჩვენი ქვეყანა არის. უკიდურესი სიღარიბის დაძლევის კუთხით 1000 ლეულის განვითარების მიზნები მჭიდროდ არის დაკავშირებული ქვეყნის ეკონომიკური განვითარების დონესთან. ეს უკანასკნელი წარმოადგენს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიმართულებას და ჩვენი უწყების სამომავლო გეგმებიც სწორედ აქედან გამომდინარეობს. საქართველოში გრძელვადიანი მდგრადი ეკონომიკური განვითარების უზრუნველსაყოფად საქართველოს მთავრობამ შეიმუშავა და 2014 წლის 17 ივნისს მიიღო ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგია საქართველო 2020, რომლის ძირითად მიზანს წარმოადგენს ინკლუზიური საზოგადოების ყველა ფენისთვის ხელმისაწვდომი ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფა.